არასამთავრობო ორგანიზაცია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებებისთვის თანამშრომლობის მემორანდუმი ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტთან გააფორმა. სოციალურ მეცნიერებათა, ბიზნესისა და სამართალმცოდნეობის ფაკულტეტის სტუდენტები მესამე სექტორის მუშაობაში ჩაერთვებიან და მონაწილეობას მიიღებენ სხვადასხვა პროექტის განხორციელებაში. ორგანიზაცია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებების დაცვასა და მათი სოციალური პრობლემების მოგვარების საკითხებზე მუშაობს. მემორანდუმი პირველ რიგში მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენ მივცეთ ის პრაქტიკული ცოდნა და გამოცდილება, რაც ამ ორგანიზაციის წევრებს გვაქვს სტუდენტებს და ეს მათი დასაქმების ერთ-ერთი წყარო გახდეს, იმიტომ რომ ეს ჩაიწერება მათ სივებში, მათ ექნებათ ჩვენი პროგრამებისა და პროექტებში უშუალო პრიორიტეტული მონაწილეობის საშუალება და ფაკულტეტთან თანამშრომლობა წლებია გრძელდება, უბრალოდ ამას მიეცა ოფიციალური ხარი. ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ აღნიშნულ ორგანიზაციას გვერდით დავუდგეთ, უპირველეს ყოვლისა განათლების თვალსაზრისით, თუ როგორ შეიძლება ვთქვათ, ამ ორგანიზაციაში შემავალი პირები იბრძოდნენ უპირველეს ყოვლისა მათი უფლებების დასაცავად და ასევე სხვა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვისათვის. მეორე მხრივ აღნიშნული ორგანიზაცია მოგვცემს ალბათ იმის შესაძლებლობას, რომ შემდგომში ზრდასთან ერთად ჩვენი სტუდენტები დაასაქმონ და მათ გარკვეული პრაქტიკული გამოცდილება ამ მიმართულებით შეიძინონ.